ბევრი ხილი და ბოსტნეული, მუდმივად გვესმის ეს რეკომენდაცია. ნაკლები ტკბილეული, მეტი წყალი, ეს ხომ ყველა პროფესიონალის რჩევაა. თუმცა ფაქტია, ტკბილეულს ვერ აგძალავთ, გასაკუთრებით ბავშვებში. შეგვიძლია გავაკონტროლოთ ტკბილების გაწმენდა, ტკბილეულის მიღების რაოდენობა და პერიოდები. კარიეს იწვევს რამდენიმე ფაქტორის კომბინაცია. ძირითადი მიზეზი პათოგენური მიკროორგანიზმებია. Მაპროვოცირებელი ფაქტორები ცუდი ჰიგიენა, დიდი რაოდენობით ნადები, მავნე ჩვევები, გენეტიკური ფაქტორი, კვების თავისებურებები, განსაკუთრებით კი ნახშირწყლების რაოდენობა. კვების შემდგომ საკვების ნარჩენები ეწებება კბილის ზედაპირებზე. საკვებში არსებული ნახშირწყლების დაშლის შედეგად მიკროორგანიზმები წარმოქმნიან ჟავებს, რომელიც ახდენს მაგარი ქსოვილების დარბილებას და შემდგომში დაშლას.